პარტია თავისუფალი საქართველო პოსტ-სკრიპტუმის ჟურნალისტის თენგიზ გოგოტიშვილის რეპორტაჟს ეხმაურება. რეპორტაჟი ჯერ მეუფე, იობს, შემდეგ კახა, კუკავას პარტიას ეხებოდა. პარტიის პოლიტიკური, მდივნის, განცხადებით, სახელისუფლებო, ტელეკომპანიები, მეუფე, იობის დისკრედიტაციას ემსახურება. შეგახსენებთ, მეუფე, იობი ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ აქციას დაესწრო. სწორედ ამ საკითხს უკავშირდებოდა რუსთავი ორზე გასული რეპორტაჟი. პასუხის პროვოკაციები, რასაც მეუფე იობის წინააღმდეგ აქვს ადგილი, წარმოადგენს მხოლოდ თენგიზ გოგოტიშვილის ავადმყოფი გონების ნაყოფს. როგორც ჩანს, ხელისუფლება არის ძალიან გაღიზიანებული, იმით რომ მეუფე იობი ინარჩუნებს თავის პრინციპულობას და ის არის უკომპრომისო თავის შეფასებებში და პოზიციებში და ამდენად ის გეგმავს არა მხოლოდ დისკრედიტაციას მეუფე იობისა, არამედ მის ნეიტრალიზაციას.